მარტის თვეში აღნიშნული გადავადება იყო შეთავაზებული ძალიან უცბად იმ გამოწვევების წინაშე, რა გამოწვევებიც, აი ყველაზე ოპერატიული და პირველი იყო კომერციული ბანკები, ვინც რეაგირება მოახდინა იმ გამოწვევების საწინააღმდეგოდ, რა გამოწვევებიც იდგა დღის წესრიგში. პირველადი კომუნიკაცია შეიძლება ითქვას, რომ ანუ აი სპონტანურად იყო და ერთი დღის განმავლობაში ძალიან ჩქარა მიდიოდა ინფორმაციის მიწოდება. ამასთან ერთად, როგორც იცით, 600,000-ზე მეტმა ადამიანმა გადაავადა აღნიშნული სესხები და აღნიშნული სისტემური ასახვა საჭიროებდა დროს კომერციული ბანკებისთვის და მნიშვნელოვანი იყო ტექნიკურად გამართულად მომხდარიყო ეს ყველაფერი. აქედან გამომდინარე, ანუ პირველი განცხადებიდან სადღაც ერთი თვის ვადაში მოხდა ყველა სესხების ინფორმირება, მიწოდება ინფორმაციის გადავადების შესახებ და მათ შორის ყველა შესაძლო ხერხით გრაფიკის მიწოდება, როგორი ქადანაწილება, ანუ როგორ ექნებოდა ქადანაწილებული აღნიშნული ვალდებულება დარჩენილ პერიოდზე. მესმის, რომ კონკრეტულმა ადამიანებმა ვთქვათ, ვერ მიიღეს მესიჯი, არ მიაქციეს ყურადღება, არ მოხდა ვთქვათ კონკრეტული კომუნიკაცია სატელეფონო ზარით, მაგრამ უნდა გაითვალისწინოთ, რომ საუბრობთ ჩვენ 600,000 ადამიანზე მეტზე. ანუ ეს რო ვთქვათ, სრულად რომ ავთქოთ, სრულად ვერ მოხდებოდა დეტალურად ამ ინფორმაციის მიწოდება, მაგრამ მერწმუნეთ, ის ადამიანები, ვინც დაინტერესდნენ თავშივე აღნიშნულით და ესეთი ადამიანები იყვნენ ბევრი, მათთვის იყო მიწოდებული ყველა ის კრიტერიუმი, რა კრიტერიუმებითაც მოხდებოდა აღნიშნული ვალდებულებების გადანაწილება. აქვე ძალიან მნიშვნელოვანი რაღაც მინდა გითხრათ, რომ აღნიშნული გადავადება მოხდა კომერციული ბანკებისთვის, ესე ვთქვათ, ხარჯიანად, რომელიც ჩემთვის ცნობილი პრაქტიკებიდან სოფლიოში ერთადერთი საქართველოში იყო, როდესაც კომერციულმა ბანკებმა კაპიტალიზაციის გარეშე მოახდინეს დაგროვებული დავალიანების დანარჩენ პერიოდზე ქადანაწილება, რაც კომერციული ბანკებისთვის კონკრეტულად მხოლოდ ეს ოპერაციაც იყო ხარჯიანი. აქედან, ანუ მეორე ნაწილი არის, რომ როგორ მოხდა გადანაწილება. რა თქმა უნდა, სამი თვის დავალიანება, რომელიც მოხდარიყო ამ სამი თვის განმავლობაში გადახდა, ის დავალიანება დაგროვდა და ძირთანხას, რომელიც ამ სამი თვის განმავლობაში აღმცირდებოდა, ერიცხებოდა იგივე საპროცენტო დანაწყვეტი, რა საპროცენტო დანაწყვეტი მაქამდე ერიცხებოდა აღნიშნულ წელს. ანუ პირობითად რო ვთქვათ, გადავადებამდე რა ვალდებულებაც მოხდა ძირთანხის, ესე ვთქვათ, ახლიდან გადაიქცევა მიზანების თავზე დარჩენილ პერიოდზე. იყო სხვადასხვა შეთავაზება გრაფიკის გადანაწილებასთან დაკავშირებით, იყო დაგრძელვადიანების შეთავაზებაც, ეს იყო ძირითადად იმ კლიენტებისთვის, რომლებსაც მნიშვნელოვნად შეეცვალათ ყოველთვიური გადასახდელი და თუ ესე იგი გამოხატავდა კლიენტის სურვილს, მათთვის მოხდა 3-4 თვით ეს დაგრძელვადიანი. ანუ ეს პირობები იყო, მესმის, რომ გარკვეული უკმაყოფილება შეიძლება არსებობდეს, შეიძლება ისე ვერ მიიღო ინფორმაცია მომხმარებელმა, როგორც უნდა, მაგრამ მეტყუნეთ, რომ ეს საკმაოდ დიდი შრომა იყო და საკმაოდ მნიშვნელოვანი ნაბიჯი იყო კომერციული ბანკების მხრიდან და თუნდაც ის, ვთქვათ, ეხა რაზეც ჩვენ საუბრობთ, ის არის მხოლოდ მცირე ნაწილი იმ პრობლემებისა, რა პრობლემების გადალახვაც მოუხდა კომერციულ ბანკებს ამ გადავადების პერიოდში. მინდა რომ აი ამ შეთავაზების ეფექტურობაზე მოვისმინო თქვენი აზრი. როგორ ფიქრობთ, რამდენად ეფექტური იყო, რამდენად შედეგიანი იყო ის შეთავაზება, რაც ბანკებმა გააკეთეს თავიანთი მომხმარებლებისთვის? უპირველეს ყოვლისა უნდა ვთქვათ, რომ არა ერთისთვის მოხდა აღნიშნული გადავადება, მხოლოდ გადავადება იმისთვის, რომ შეგვემსუბუქებინა, რა თქმა უნდა ამისკენაც იყო გადადგმული ნაბიჯი, რომ შეგვემსუბუქებინა ყოველთვიური გადასახდელის ტვირთი სესხებლებისთვის, ანუ კომერციულ ბანკებს შეემსუბუქებინა ყოველთვიური გადასახდელის ტვირთი და შეენარჩუნებინა გარკვეული ლიკვიდობა, რომლითაც შეძლებდა ვთქვათ აი ამ კრიზისული პერიოდის განმავლობაში ესე ვთქვათ უკეთესად ემოქმედა სესხ
მომხმარებლებს ასევე მნიშვნელოვანი იყო ადამიანების უზრუნველყოფა იმ საკარანტინო ზომების დაცვისთვის, რა საკარანტინო ზომებიც ესე ვთქვათ, ყოველდღიურად იმკაცრდებოდა იმ პერიოდში. და მნიშვნელოვანი იყო ამ ადამიანებისთვის უზრუნველყოფა მიგვეცა, რომ კომერციული ბანკში მისვლის აუცილებლობისთვის არ მოწეოდათ სახლიდან გამოსვლა და საზოგადოებრივი თავშეყრის ადგილში მისვლა. აქედან გამომდინარე, მგონია, რომ აღნიშნული პრეცედენტი, როდესაც უშუალოდ დასაწყისში ამ პანდემიის და რეალურად მაშინ არც კი ვიცოდით საერთოდ რა ვადიან პანდემიაზე იყო საუბარი, რა საკარანტინო ზონებზე გვექნებოდა საუბარი, ეს იყო ერთვიანი, ორთვიანი პერიოდი, გრძელვადიანი პერიოდი, მიმაჩნია, რომ აბსოლუტურად ადეკვატური პასუხი იყო იმ გამოწვევების წინაშე, რაც იყო და მგონია, რომ ესე იგი იყო კიდევაც აქამდე სხვადასხვა ჟურნალისტები მეკითხებოდნენ, ცოტა ხომ არ იჩქარა კომერციულ ბანკებმა. კი არ იჩქარა, მგონია, რომ ყველაზე სწორი მიმართულება მიცა და ესე ვთქვა, მოტივაცია მიცა ყველა იმ კომპანიას, ვისაც შეეძლო, რომ აი ამ კონკრეტულ მომენტში შეხიდებოდა იმ პრობლემებს, რა პრობლემების წინაშე ჯდებოდა ქვეყანა. აქედან გამომდინარე, მგონია, რომ ეს აბსოლუტურად წარმატებული პროექტი არის. მხოლოდ პრობლემებზე ვიწებს ხოლმე საუბარი, პრობლემების კომენტირება, მაგრამ მნიშვნელოვანი არის, რომ ეს არ არის დიდი წილი იმ ვთქვათ, შეთავაზებული პირობებისა და არის მხოლოდ მცირე წილი. ანუ მცირე წილი და მე ვწმუნდეთ, რომ ყველა ბანკისთვის ეს ძალიან მნიშვნელოვანია და ზუსტად აქედან გამომდინარე მათაც კონკრეტულად ექცევა ხოლმე ყურადღება ამ ვთქვათ პრობლემების აღმოსაფრთხოვად. სასტუმროების კუთხით 50 ნომრამდე სასტუმროები მიიღებენ პროცენტის სუბსიდირებას 6 თვის განმავლობაში. ასევე მნიშვნელოვანი არის, რომ სასტუმროები, რომლებიც საჭიროებენ დამატებით ფინანსირებას, მოხვდნენ საკრედიტო საკრედიტო სქემაში და შეეძლებათ დამატებითი რესურსები ისარგებლონ საკრედიტო საგარანტიო სქემით. და აქედან გამომდინარე, მგონია, რომ წლის ბოლომდე უკვე შექმნილია და კიდევ უფრო მეტი მოტივაციები შეიქმნება იმისთვის, რომ უფრო კარგად გადავლახოთ ესა თუ ის პრობლემები. ასევე მნიშვნელოვანია ვთქვათ, რომ თუ აპრილის თვე იყო მნიშვნელოვნად პასიური და საკმაოდ ესე ვთქვათ პესიმისტურ განწყობას კიდე ეკიდან გამომდინარე, რომ ყველაფერი ჩაკეტილი იყო და ესე ვთქვათ ეგრეთ წოდებული ლოკდაუნი იყო, მაისის თვეს ძალიან იმედის მომცემია და მნიშვნელოვანი ზრდა არის წინა პერიოდთან მიმართებაში. სავარაუდოდ 20%, ანუ ეს რო ვთქვათ უხეშად რო ვთქვათ 600,000-დან ახლოს 200,000-მდე ადამიანს კვლავ გადაუადდება სესხი და აქედან გამომდინარე ჯერ ძალიან ადრე არის კონკრეტულად ვისაუბროთ რა default rate იქნება საკრედიტო პორტფელთან მიმართებაში, მიუხედავად იმისა, რომ პირველ კვარტალში, როგორც ვთქვით, ეროვნულ ბანკთან შეთანხმებით უკვე კომერციულმა ბანკებმა გაატარეს დამატებითი რეზერვი და 755 მილიონი ლარი იყო სისტემის არალი პირველ კვარტალში.